Presidentis ganzxadeba ara adekvaturia damnashavebiti unda daisajon aseti shepaseba moqva upleba damtsolebis mkhridan Saakashvilis gamosvlas. Am tsutebshi saprotesto artsia memdinareobs sazgradobrevi mauzqebli shenobastan filarmoniastan memdinari artsiam tsota khnis tsin sore televiziastan radainatsla. Studentebi upleba damtsolebi da artsis sva monatsilebi tsikhebshi patimrebis tsamebas saprotesteben da qvelas mouzodeben sheuvertnen protest pirdapir etershi vtatnodar chachvas misran shevitqob bolo informatsias nodar saqaomshidobis. Я собою акцією Ромелис студентების акцією Ромелис филармониястан მიმდინარეობდა სულ ცოტა ხნის წინ გამოიჩინა საზოგადოებრივ მაუწყებელთან ეს გახდა ეს გადაწყვეტილება აქციის ორგანიზატორებმა მიიღეს მას შემდეგ რაც ინფორმაცია გავრცელდა უკვე დაჩიცაგურიას ოფიციალურად დაკავებასთან დაკავშირებით და ასევე განაჩენთან დაკავშირებით რომელიც საქალაქო სასამართლომ მიიღო დაჩიცაგურიას მე შეგახსენებთ რომ ადგილიანი პატიმრობა შეეფარდა როგორც აქციის ორგანიზატორები ამბობენ დაჩიცაგურია არის ნაცემი და მათი უკვე აქ გამართვის მიზეზი საზოგადოებრივ მაუწყებელთან გამართვის მიზეზი არის ის რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ისევე როგორც ეს ფაქტი დაჩიცაგურიას ფაქტი ასევე ბოლო დროს უკვე გავრცელებული პენიტენციალურ სისტემაში არსებული სიტუაცია არაადეკვატურად და არასამართლიანად გავრცელდა საზოგადოებრივ მაუწყებელთან ამწუხებს სტუდენტები და საზოგადოების ცნობილი სახეები ითხოვენ რომ ეთერი დაეთმოთ მათ რათა საზოგადოებამ სრული სიმართლე შეიტყოს იმ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს ასევე საყვირებით სოლიდარობას გამოხატავენ მანქანები რომლებიც მოძრაობენ აქ კოსტავას ქუჩაზე ძალიან სუბი და ძალიან ძიმე ფაქტი მოხდა დაიჭირეს დაჩიცაგურია სრულიად უსაფუძვლოდ სრულიად უმიზეზოდ საგზაო ნიშნების დარღვევის გამო ვითომ CMS ფიზიკური შეურაცხყოფა მიატენეს მას უკვე და მიუსაჯეს 10 დღე. ეს არის იმ ხაზის იმ ძალადობრივი ფილოსოფიისა და აქტის გაგრძელება, რასაც აქამდე ქონდა ადგილი. ჩვენ დღესვე უნდა მოვახდინოთ ამის პრევენცია და ვერ მოასწარით, იმიტომ რომ დაჩისაგურია უკვე ნაცემი. ახალი სამინისტროსა და ახალი მინისტრის პირობებში შინაგან საქმეთა მინისტრებმა საუბარი. უნდა ჩვენ მოვითხოვთ, რომ მათ გაგვცენ პასუხი ამ უსამართლო საქციელზე სასტრაფო გაქცენ პასუხი ამაზე და საზოგადოებრივ არ ხოვთ გამოიკვლიოს ეს ამბავი და მივიდეს და გაიგოს დაჩიცაგურიას ბედი ფილარმონიასთან მიმდინარე აქციაზე კი უფლებადამცველებმა შეაფასეს პრეზიდენტის გამოსვლა ბათუმში როგორც უფლებადამცველები და პოლიტოლოგები აცხადებენ პრეზიდენტი არაადეკვატური იყო რაც შეეხება ამერიკის მოქალაქე ირაკლი კატაბაძე კი ამბობს რომ ამერიკაში მსგავსი ვიდეოები გავრცელებულა მხოლოდ და მხოლოდ თითოეული შემთხვევა ხოლო ესეთი მასშტაბური შემთხვევა როგორიც საქართველოში იყო არ ყოფილა პრეზიდენტი ხოლო ამ შემთხვევის შემდეგ კი ყველა ცივილიზებულ ქვეყანაში თანამდებობის პირებმა პასუხი აგეს და არა მხოლოდ თანამდებობიდან განთავისუფლდნენ სხვა ქვეყნებში ასეთი რაღაც ხდება ამას გადაწყვეტა პოლიტიკური ხელმძღვანელობა ყოველთვის ნახეთ რა მოყვა აბობრეებს აბობრეების მერე ბუშის ხელისუფლების რესპუბლიკური პარტიამ დაკარგა ძალაუფლება 2006 წელში წააგო კონგრესის არჩევნები და ჯონ მაკეინმა ბატონობის შესაბამისად მეგობარმა წააგო სამხედრო არჩევნები ყველა მთავრობა გადაწყვეტა ასეთ ხმებს მეორე ასურისგების მინისტრი ყველა როცა მას აკეთებს ამერიკის ისტორიიდან შევახსენოთ ვეტერგეიჩი მონაწილე მინისტრი ყველა ციხეში ჩასულს ანუ დღეს ახალაიების და ამხელიძის იგივე შაშკელის ნაჩი ხარი იმპერატორი ამას აკეთებს ყველა ცივილიზებული ეს ფაქტი ამის თქმა მე სხვაგან ხდება და არაფერი მას კლავის სიცრუე და არ მოტყუება ქართველი მოსახლეობა ყარო პრეზიდენტი ასე შეფასებას აკეთებს ასეთ დაძაბულ სიტუაციაში. რეალურად დღეს საქართველოში ახალგაზრდების ესკალაცია, ეს დავა ნელ-ნელა გორდება. მინისტრების გადაყენებით ეს საქმე არაფრით არ გაჩერდება და არ განადგურება. აქ საუბარი არის ახალგაზრდები ითხოვენ, აკიცრას მათ დამნაშავების წინ აღდებ სისხლის სამართლის საქმე. ბაჩო ახალაია უნდა დაისაჯოს და ასევე ადეიშვილი და მთავარი პროკურორი უნდა გადაწყდეს. დაიწყო საუბარი ძველ ტონში, თითქოს არც არაფერი მომხდარა და თავად იმის ხაზის გასვლა რომ სხვა ქვეყნებში ხდება ეს ყველაფერი, მაგრამ განსხვავებით საქართველოს მთავრობისგან სხვა მთავრობები ასე აქტიურად არ ხმელებენ კიდევ უფრო ამყარებს იმ წარმოდგენას, რომ განსხვავებით სხვა ქვეყნებისგან ჩვენთან სწორედ ხელისუფლების უმაღლესი დონე არის თავკაცი იმ ვერაგობის და სადიზმის მისი მოწმენის გავხდით. ეს ქართული ნოუ-ხაუა, ნაციონალური სადიზმის პარტიის ნოუ-ხაუა, სწორედ ამ ძალებმა უნდა აგონ პასუხი იმაზე, რასაც ჩვენ მოგვიყვება.
აქცია საზოგადოებრივ მაუწყებელთან ამ წუთებშიც გრძელდება და აქ აქციის მონაწილეები ითხოვენ შეხვედრას ხელმძღვანელობასთან და ასევე დაეთმოთ მათ პირდაპირ ეთერი, რათა საზოგადოებას ჰქონდეს სრული ინფორმაცია პენიტენციალურ სისტემაში არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით, რომლის შესახებაც რამდენიმე დღის წინ გახდათ ცნობილი, როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, ყველა ამ მოვლენას საზოგადოებრივი მაუწყებელი არაადეკვატურად აშუქებს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუას.